ჩვენ სწრაფად მოექცევით მსოფლიოს მოწინავე ქვეყნების სიაში. ამისაც უნდა გადავდგათ რამდენიმე ნაბიჯში. ნაბიჯი პირველი. უნდა აღვადგინოთ სტატუს კვო. ტელეკომპანია იმედმა უნდა შევიკრიბოთ ყველანი ვინც მუშაობთ და დავარბიოთ შინაგან საქმეთა სამინისტრო. მერე შევრიგდებით და გავაგზელებთ როგორც იყო. წარმოიდგინეთ სურათი რა ხდება. მარინ გაღარიბაშვილი და დიანა ტრაპაიძე შედიან შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში. ვანო მერაბიშვილი ზის მაგიდასთან. ესე ბლოკნოტს ხურავს, ზემოთ იხედება და ამბობს: მოვიდნე. დარბევაზე გამახსენ და აღმოჩნდა, რომ 7 ნოემბრის მერე ყველა სპეცრაზმელი არ გასულა ტელევიზიიდან. ხო, არ გასულა და ერთ-ერთი მათგანი დარჩა ტელევიზიაში. დარჩა, დაიმალა იქ რაღაც ოთახში. მე ნენელა გამოვიდა. გაშინა ორ და ნენელა, გაიცნო ვიღაცები. რაღაც დაასაქმეს და უკვე ეთერში გამოჩნდა. აი იმაზე ვიძახე რა, რვანი რომ იყავს. კარგი, დაუბრუნდეთ რეფორმებს. ერთ-ერთი შემდეგი ნაბიჯი უნდა იყოს, რომ ტელეკომპანიამ ზეს უნდა დაუბრუნოთ საინფორმაციო სამსახური. სიტყვა დაუბრუნოთ შემთხვევით არ მითქვამს. ჩვენ ტელეკომპანია იმედმა უნდა დაუბრუნოთ ზეს საინფორმაციო სამსახური. სამაგიეროდ ჩვენ საინფორმაციო სამსახური უნდა დაგვიბრუნოს ქრისტიან დემოკრატიულმა პარტიამ. კიდე ერთი ნაბიჯი სიტყვის თავისუფლებისაკენ არის, რომ ხალხმა უნდა იცოდეს, რომელი ტელევიზიის მეპატრონე ვინ არის. ნუ იმედი შემთხვევაში დაველოდოთ და სასამართლო გაარკვევს. სხვა ტელევიზიების შემთხვევაში აბსოლუტურად გაურკვეველია. მე დავინტერესდი, რომ გამეგო ვინ არის ვისი მეპატრონე. დავიწყე ამბანის მიხედვით ალანიათი. ორი კვირა ვარკვევ და ჯერ მეპატრონე კი არა. ეს ტელევიზია სად არის, ისიც ვერ გავარკვევ. ცალკე საკითხია მუსიკალური არხები. უყურებ ტელეკომპანია პირველ სტერეოს და კლიპების პათოსი არის ისეთი, რომ ომი მოვიგეთ. მაგრამ ამ კლიპების ხარისხი და სიმღერის შესრულების მანერა არის ისეთი, რომ წანისის ომი მოვიგეთ. დიდგორის ომი მოვიგეთ. რამე ჩხუბი იყო. ქვეყანამ ასევე უნდა ვიზრუნოთ სპორტულ არხსეც, რომ გქონდეს ქვეყანას ერთ სპორტული არხი. ნუ სასურველია მანამდე ვიზრუნოთ, რომ სპორტი გქონდეს. თორე ეხა რომ სპორტული არხი გააკეთო, რა უნდა გავიდეს. დილით გავა ინტერვიუ საქართველოს ნაკრების მწვრთნელთან ფეხბურთში, მერე გავა საქართველოს ნაკრების თამაში ფეხბურთში, მერე გავა ინტერვიუ მწვრთნელობის ახალ კანდიდატთან. ნუ 3-ზე 6-ზე 9-ზე, კაი, ძიუდოს გაუშვებ, გაგვიხარდება. და თავი ერთ-ერთი უმთავრესი ამ რეფორმებიდან არის, რომ ოპოზიცია უნდა დაუბრუნდეს ეკრანს. ხშირად უნდა გამოჩნდეს უფრო. ამისთვის არ არის საჭირო, რომ თალკე გადაცემები მივცეთ მაგათ, უკვე არსებულ გადაცემებში დასაქმდებიან. და იქნება მაგალითად გაქცევა ირაკლი ოქრუაშვილთან ერთად. იგივე რვანი კონსერვატიული პარტიის ყველა წევრთან ერთად. ოცდაოთხი კონსერვატიული პარტიის ყველა წევრთან და ყველა მხარდამჭერთან ერთად.
ну, ხელისუფლებასაც უნდა კონდეს თავის გაცემა, მაგალითად, ცხოვრება მშვენიერია ეკა ხერხეულიძესთან ერთად. ეს ყველაფერი არის იოლი გზა იმისკენ, რომ ეს რეფორმები გაკეთდეს სწრაფად. თორე, არსებობს მეორე გზაც, რომელიც იქნება რთული, ძვირი და დროში გაიწელება. Ну, ამისთვის კავკასიას დასჭირდება მრავალმილიონიანი ტექნიკური გადაიარაღება. ტელეკომპანია იმეს დასჭირდება ახალი შემოქმედებით კოლექტივი და რუსთავიოს ერთად ეს რაც უშველის, ეს არის ადამიანელი არჩევნები. გადაცემის შემდეგი რუბრიკა ინტერნეტიდან ახალ ამბებს, როგორც ყოველთვის შეაგროვებს და დღეს თქვენთვის მიმოიხილავს ირაკლი კაკაბაძე. გამარჯობა. გამარჯობის. გამარჯობა. აბა, დღეს რა თემა გვაქვს? ო, დღევანდელ თემას სანამ გეტყვი, ერთ პატარა ისტორია უნდა მოგიყვეო. კუშინ ადრე მოვედი სამსახურში. ადრე მო 11-ზე ვიწყებთ მუშაობას და 5 რვა კლდა უკვე სამსახურში ვიყავ. მოვედი და მარტო არ ოფისში არავინ არ არის და გავბრაზდი სიმართლე გითხრა თანამშრომლებზე რა. 11-ზე იწყება მუშაობა. ცოტა ადრე არ უნდა მოხვიდე. აი ეს დავიძაბე ძალიან ძალიან ცუდხასიათზე დავდექით. ამ დროს დაცვა ამოვიდა და მეუბნება რომ ერთ-ერთი თქვენი თანამშრომელიო, ცუდად გახსნაო, 10 საათის 10-ზე გადმოუტანიათ ახლა მუშაობას იწყებთ. ხოდა. ცუდად გახსნაო და აქვე სამონტყოფოში გადაიყვანესო და ცოტა მომეშვა. ნუ მომეშვა, მაგრამ გადავედი ახლა სამონტყოფოში ვინახული რა ხდება, როგორ არის საქმე და ექიმი მომითხეს რომ არ არის პრობლემა, გადაიღალაო და თანამედროვე მეთოდები გვაქვს, ძალიან მალე გავწერთ რომ მაქსიმუმ ერთ დღეშიო და ნუ ძალიან კარგია რომ მალე გამოვა. ну, სამსახურში რომ მოვედი, ვიფიქრე რომ ჩვენთან თუ ესეთი სიახლეებია, სოფლიო მედიცინაში ნეტა რა ხდება მეთქი და შესაბამისად დღევანდელი ნიუსების თემა იქნება. სიახლეები სოფლიო მედიცინაში. დავიწყოთ საფრანგეთით. ფრანგი ექიმები აცხადებენ, რომ კერდის ფორმით შესაძლებელია ქალის ხასიათის დადგენა. პრინციპში ხო პირიქითაც არის ეგ, ხასიათითაც შეიძლება კერდის ფორმის დადგენა. მაგრამ სიმართლე გითხრა, ზოგს ისეთი მკერდი აქვს, რომ ხასიათს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ამერიკა არის შემდეგი, ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაიღეს უძილობის საწინააღმდეგო დასაძინებელი ფილმი. ანუ უძილობა ვისაც აწუხებს, უყურებს ამ ფილმს და ეძინება. ნუ ფილმი თვითონ ჩვეულებრივია. უბრალოდ ძალიან გრძელია. ნუ მეც ახლა უძილობა მაწუხებს, დაუჯექი უყურე, ძალიან მომეწონა, კარგად თავდება სხვათა შორის. უბრალოდ რა არის ეს ფილმის ბოლოს ტიტრები იწელება ძალიან. მომბეს და ესეთები გადავრთე მე სხვა ფილმს უყურე. შემდეგი ნიუსი არის ბრიტანეთიდან. ბრიტანელმა მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ცაციები უფრო მეტ ფულს შოულობენ, ვიდრე მემარჯვენეები. ნუ მართალია, მე დავეთანხმე ბრიტანელ მეცნიერებს. მე მყავს ერთი მეზობელი, რომელიც მემარჯვენეა, დურგალია და ფული არა აქვს. მეორე მეზობელი მყავს. ცაცია, ნუ ბანკის მართველია და ძალიან ბევრი ფული. შემდეგი ნიუსი არის შვედეთიდან. შვედმა ექიმებმა გამოიკვლიეს, რომ ქვებზე სიარული ინსულტის საწინააღმდეგო ძალიან სასარგებლოა. აუ ეხა ამ ინფორმაციას რო გაიგებს ჩვენი ოპოზიცია, რატო დააგეთ გზები, თქვენ ჩვენი სიკვდილი გინდა? შემდეგი ნიუსი არის გერმანიიდან. გერმანელმა ექიმებმა გამოიკვლიეს, რომ მობილური ტელეფონი აფუჭებს ბჟენს. ქართულად რომ პლომბს ეძახით, კბილს. აფუჭებს.
Ну, принципში მართალია. ეხა კლავიატურა არაფერი რო ჯამკვილებს არაფერი რა, მაგრამ აი ელემენტები ნამდვილად აყვა. იაპონელებმა, შემდეგი ნიუსი იაპონიდან, იაპონელებმა გამოიგენეს ხელსაწყო, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია სიზმრების ჩაწერა. მართლა გამოიგონეს ესეთი ხელსაწყო? Ну, ეს ხელსაწყო სასწრაფოდ შეიძინა შინაგან საქმეთა სამინისტრო. და ეხლა სიზმრებშიც რას ვფიქრობთ, ისიც ეცოდინი. ამერიკელმა ექიმებმა, შემდეგი არის ამერიკიდან ნიუსი, ამერიკელმა ექიმებმა დაადგინეს, რომ დიდხანს ზილი საშიშია ჯანმრთელობისთვის. Ну, მეც ვეთანხმები, იმიტომ რომ დიდხანს თუ გძინავს გრძელი სიზმარი გესიზმრება, მერე დაგიმონტაჟებენ. და კარგად მეყოლე. და ბოლო ნიუსი დღეისათვის არის ბრიტანელი ექიმი ამტკიცებს, რომ შეუძლია ადამიანს გაუზარდოს ნებისმიერი მეორე სათადარიგო ორგანო. ამას ამტკიცებს კაცი. ხა, ამაზე არანაირი კომენტარი არ მაქვს პრინციპში. მაგრამ უბრალოდ მინდა რომ თქვენც იგივე გაგეფიქრებინათ, რაც მე გავიფიქრე ეს ნიუსი. ეს იყო დღეისათვის ინტერნეტ ნიუსები. დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი განაცემის მომდევნო რუბრიკა არის როგორც ყოველთვის ყოველსათვის ნაცნობი თამაში ტვინების ომი. დღეს შემოგთავაზებთ ფინალს, ვეღირსეთ ნანატრენ ფინალს. ერთმანეთს ხვდებიან ირაკლი და ნინო. ვიწყებთ ფინალურ შეხვედრას თამაშისა ტვინების ომი. დღეს გამარჯვებული მიიღებს 1000 ლარს და თუ ამ 1000 ლარს დავამატებთ იმ 300 ლარსაც მან მიიღო ნახევარფინალის მოგების დროს და იმ 150 ლარსაც მოიგო მეოთხე ფინალის მოგების დროს, ეს თანხა შეადგენს 1450 ლარს. დღემდე თამაში დამარცხებული მიიღებს 400 ლარს. გადახართ ამ ხელად. კი. თანხისათვის იბრძოლოთ. კარგი, მე შეგახსენებ თამაში წესებს. თამაში წესი ფინალში უცვლელია. სწორ პასუხზე მიიღებთ 2 ქულას. არასწორი პასუხი შემთხვევაში ქულას ვერ მიიღებთ. იმ შემთხვევაში თუ ორივე მონაწილის პასუხი არის არასწორი, ერთი ქულა მიენიჭება მოთამაშეს, რომლის პასუხიც მაქსიმალურად მიახლოებულია სწორ პასუხთან. პასუხი არ ვიცი, არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ტვინების ომი. მაშასე მზადა ვარ. კი, დავიწყეთ. პირველი შეკითხვა. რომელი მწერლის ნაწარმოებში გვხვდება პერსონაჟი ილარიონ შევარდნაძე? აბა, ნინო. რას გეუბნება ეს სახელი და გვარი? ეს შევარდნაძე რაღაც. ჩვენი არც გჯერა რომ ეგეთი პერსონაჟი არსებობს. კაი, მაშინ ილარიონა შევარდნაძე, ასე ხوار გეუბნება რამეს. რა? შენი ისაკვი დასფიქრე. მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავას ნაწარმოები მითხარი, აბა რომ. ზეპირატომი. სათაური? აა. რას წერდა მერაბ კოსტავა? ლექსებს. ლექსებს და აი ილარიონ შევარდნაძე რომ ლექს შეიძლება იყოს გამოყენები. რა შეიძლება იყოს ილარიონ შევარდნაძის რითმა, რა შეიძლება იყოს. შეიძლება ფიქრობ, ნინო. მე კონსტანტინე გამსახურდია. კონსტანტინე გამსახურდიას რომ ენ აწარმოებს შეიძლება იყოს ილარიონ შევარდნაძე. ეხ დიდოსტატის მარჯვენაში არის. კაი, გადადარჩა. თუ არის მოტაცება იონის ეს ღიმილი. დავით აღმაშენებელი. რომ ეს შეიძლება იყოს აქ. ცერტი იქნება. კაი, ეხა მე დაგეხმარებით. ეს ილარიონი ფიგურირებს ნაწარმოების სახელში. ელიკო და ილარიონი. ხოშერონ ნოტარ დუმბაძის. ნოტარ დუმბაძის რა ნაწარმოები? ლებები ელიკო და ილარიონი. ელიკო და ილარიონი. ანუ რას პასუხობ ნინო? ნოტარ დუმბაძის. ნოტარ დუმბაძის. ორივე ეს პასუხი გა? ჩელ თანხდი? კარგი, სწორი პასუხია ნოდარ დუმბაძის მეფებია ილიკო და ილარიონის პერსონაჟია ილარიონ შევარდნაძე. თქვენ ორი ქულა გამოიცანით. შემდეგი შეკითხვა. გაშიფრეთ აბრევიატურა DST. დემოკრატიული სახელმწიფოების თანამეგობრობა.
დემოკრატიული სახელმწიფოების თანამეგობრობა. როგორ გახსოვს რა ქვეყნები შედიან თანამეგობრობაში? არც ერთი ქვეყანა არ გახსოვს? ეხა იგივეა იხსენ. ირაკლი დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა. დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა. თქვენ ჩვენ ქვეყანა გამოსულია. გამოსულია? კი. თორე პასუხია დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა ორიკულა ირაკლის. შემდეგი შეკითხვა. ვინ არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი? მოდი აქედან დავიწყოთ. დინო. ყავს საერთოდ პრემიერ-მინისტრი? ყავს. დაევალება პრემიერ-მინისტრი. ირაკლი, დაევალება პრემიერ-მინისტრს? ნიშნულოვანი გადაწყვეტილებების მიღება. ბატონო, მაგრამ დორიუნესა თავრობის ხელმძღვანელია. თავრობის ხელმძღვანელია, მართალია. ვინ არის ჩვენი თავრობის ხელმძღვანელი? გურგენიძე იყო და ახლა არ ვიცი ვინაის. ირაკლი, ასეთქვი, ვინ არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი? გურგენიძე, მაგრამ ვიცი, მაგრამ ახალი დანიშნულია, როგორც ვიცი. პრემიერ-მინისტრები ვინ გახსოვთ საქართველოს? პრემიერ-მინისტრი რომელი ადამიანია ქვეყანაში? როა ვიღოთ ნუმერაცია მნიშვნელოვანი ადამიანების. ანუ რომელ ადგილზე, რომელი პირია ქვეყნის? მეორე. მეორე? შე როგორ პირი? მეორე. ანუ თქვენ არ იცით ვინ არის საქართველოს მეორე პირი? ხო, ამის თქვა გინდა. არ ვიცი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლავთ გრიგოლ იგივე გეგამ გალობლიშვილი. თქვენ არ გქონდათ არც სწორი პასუხი და ახლა პასუხიც არ გქონდათ, ასე რომ ნული ქულა ორთავეს. შემდეგი შეკითხვა. რამდენი მეტრია დედამიწის ყველაზე მაღალი მწვერვალის ევერესტის სიმაღლე? აბა, ის მეტია. 8848. 8848-ა. ნინო. ხოიქა. ანუ ძალიან არც მეტიავს. ეგრე ზუსტად ეთანხმები, ხო? ერთეულში ეთანხმები? 90. 90 რა? მეტი. 8880 მეტრი, რამდენი კილომეტრი? 80. 80 კილომეტრი არის? თაში აჭრილი? არა. აბა, რამდენი კილომეტრი? არ ვიცი. რამდენი კილომეტრია 8888? 8 კილომეტრი 800 მეტრი და 48 სანტიმეტრი. 0 სანტიმეტრი ბოლოს. კარგი, სინამდვილეში ევერესტის სიმაღლეა 8888 მეტრი. რაც არის 8 კილომეტრი და 848 მეტრი. და არ არის 8 მეტრი და 48 სანტიმეტრი. მაგრამ სწორი პასუხი არის ირაკლისი. ნინოს ქულა არ აქვს. შემდეგი შეკითხვა. ვინ არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი? ვინ მეტრევები? ვინა? მეტრევები. ვინ მეტრევები? საიდან იცით რომ ვინ მეტრევები? აბარებდი მან. როგორ ფიქრობ, ვინ არის თუ ეთანხმები? სიანდუეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორია გია ხუბუა. თქვენი პასუხები არ არის სწორი, არც მიახლოებული და როი მეტრევსა და გია ხუბუა შორის კიდე იყო ერთი რექტორი შუაში. ნული ქულა ორთავეს. გადავდივართ შემდეგ შეკითხვაზე. ვინ ახატია ხუთლარიან კუპიურას? ფალიაშვილი. ვინ ფალიაშ? ზაქარია ფალიაშ. შეიძლება ფიქრობ ნინო. დავითახოს. სინამდვილეში ხუთლარიას ახატია ივანე ჯავახიშვილი. და თქვენ ამჯერადაც ნული ქულა. შემდეგი შეკითხვა ყურადღება მონიტორზე. რომელი ფირმის ლოგოს ხედავთ ეკრანზე? ისმენთ ირაკლი? ანქანის ლოგო არის. და მანქანა. Volkswagen-ი არის, ეგეთი ლოგო აქვს. ჩემი ვერსიას. Volkswagen. ნინო.
ეხა უნდა მოიკრიბოთ ყურადღება თქვენ თამაშობთ 1000 ლარზე ფოლკსვაგენიო ამტკიცებს ირაკლი თუ არ გადაიფიქრა ჩე რას ფიქრობ ფორცვით ყმა ა მაშინ ფორცი ხო დაი ბატონო სინამდვილეში ეს არის ლოგო ვაზის ვაზი ეს არის ვოლსკის ავტოკარხანა რომელიც აწარმოებს ავტომანქანებს ვაზ 21-02 და შემდეგ და ეს უფრო ფოლკსვაგენია თუ უფრო ფორდი ამ შემთხვევაში ვიხმძღვანელოთ იმით რომ ამერიკა უფრო ახლოა რუსეთთან ვიდრე გერმანია დედამიწის მეორე მხრიდან თუ გაუხედავთ ამერიკა არა თუ უფრო ახლოა რუსეთთან არამედ პირდაპირ მეზობელია სულ პატარა სრუტე ხო და ერთი ქულა ფორდის ავტორს ანუ ნინოს და ყურადღებით ბოლო კითხვა დღეისათვის რომელი ქვეყანა შედის ბენილუქსის ქვეყნებში ბელგიასა და ლუქსემბურგთან ერთად სამი ქვეყანა ბენილუქსი ბე არის ბელგია ლუქსი არის ლუქსემბურგი რა არის ნი ნიდერლანდები რა ნიდერლანდები ანუ დანია ნიდერლანდები ანუ დანია რას გვეტყვის ნინა ნი არის ნორვეგია ნიდერლანდები მე ხონი ჰოლანდია თუ ჰოლანდია მეორე სა ნიდერლანდები არის იგივე ჰოლანდია და დანია რა არის ქვეყანა შენ პასუხია რომ ბენილუქსის ქვეყნებში ნი არის ნიდერლანდები ნინო შენ პასუხია ნორვეგია სწორი პასუხი არის ბენილუქსის ქვეყნებში ბელგიასა და ლუქსემბურგთან ერთად შედის ნიდერლანდები ორი ქულა ირაკლის და დღევანდელ თამაში მოიგო ირაკლიმ და მოიგო 1000 ლარი და გახდა ტვინების ომის გამარჯვებული გიოცა ნინო გიოცავ შენ კარგად ითამაშე მთელი ჩემპიონატის მანძილზე და დღეს შენ მოგეცემა 400 ლარი ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ტვინების ომის მომავალ სეზონში მომავალ შეხვედრამდე ხუთი კვირა გავიდა უკვე. ხუთი კვირა, ეს არის ერთი თვე და უფრო მეტი. რა ეკონომიკური კრიზისია ეგეთი, რომ მარკის ფული ვერ იშოვა პრეზიდენტმა. არ ვიცი, რა ვიფიქრო ეგეც აღარ ვიცი. ცუდი რაც ხო ყველაფერი ვიფიქრე? უფრო ცუდი რაც ხო არ მინდა ვიფიქრო. როგორ ახარ? რა ხდება? არაფერი არ არის? არ მოსულა? არ მოსულა. უფ. არც არკოზისგან? არც არკოზისგან. უფ. მე მგონი ყველა ველოდებით. რადო? არც ევროპას, არც ამერიკას აღარ ვჭირდებით, აღარ ვაინტერესებთ. დავრჩით ასე მარტო. არავის არ ვაინტერესებს. მარტო დავრჩით. ამოიღე ფურცელი. ამოიღე. გამომართ კალამი. დაიწყე. პირდაპირ. დიდი რუსეთის მე არ დავწერ მაგას. აბა რა უქნათ? მარა როცა აღარავის ჭირდები სხვა. დიდი რუსეთის მართველს ვლადიმერ პუტინს. მოიცა პრეზიდენტ მედვედევიან. პრეზიდენტი კი? იცი როგორ დავწერ? დიდი რუსეთის პირველ პირს პრემიერ-მინისტრ პუტინს. ო, კარგი. კარგია, მაგრამ რა არის, იცი, აი ამას რო წაიკითხავს, უნდა მიხვდეს, რომ ჩვენგან არის, ქართველებისგან ეგ წერილი. აა, მაშინ დიდი რუსეთის პირველ პირს პრემიერ-მინისტრ პუტინს. კარგია, მაგრამ ეს პუტინი სწორია? სწორი ფორმაა?
Ну, ако авалиенс версит, сори. Има русებს რო წა რა აქვს? Магат раз гауგებ. Ეგრე ტერიტორიებიც არ უნდა წაერთმიათ, მაგრამ. Карги. Შემდეგ ერთ წერტ პატარა საქართველოდან. პატარადან? ვა, რამდენი რამე მომდის თავში, მაგრამ ვერ დაწერ. ეხლა როგორი რაღაცა გვინდა, იცი, ისეთი რაღაცა უნდა მივწეროთ, რომ მიხვდება, რომ ჩვენგან არის არ მოისროლოს ეს წერილი და არ გადააგდოს. კი. დაწერე? ჩვენ არ გვიყვარს ბუში. ყო დაინტერესდება. ბატონო, ჩვენ არ გვიყვარს ბუში. როცა ჩამოსულიყო, ხელყუმბარა ვესროლოთ. მაგრამ არაფეთქდა. ისე იმას უყურე? ეს ერაყელებით მაგარი ტიპები არიან. რა, ხელყუმბარა ვესროლეთ, არაფეთქდა და ის ფეხსაცმელი აფეთქდებოდა. რა ქნან იმათაც, რაც აქვთ ისეს როლს. ხო. ეხლა რა იცი, უნდა გავამართლოთ რაღაცნაირად, რომ აი ესეთი ცუდი ურთიერთობა რო გვაქვს, აი რაღაცით უნდა გავამართლოთ. კი ბატონო, აქ ეხა ფაქიზად უნდა მივწეროთ. დიდი მადლობა. რო ნაბიჯი გადმოდგით ჩვენკენ და თბილისში ჩამოსვა გადაწყვიტეთ. სამწუხაროდ ევროპელან ლიდერებმა თქვენი ეს ინიციატივა შეაჩერეს. არა და მთელი საქართველო თბილისში ვიყავით შეკრებილი პარლამენტის წინ. როგორ გელოდებოდი? ხო, კიდე ერთი ორი სიტყვა გვინდა. ჩვენ ძალიან გვიყვარს რუსული ენა. იმდენად, რომ ჩემპიონთა ლიგას ყველანი ENTV ფუტბოლზე უყურებს. ამ ყველაფრის მე რამე ისეთი გვინდა, რომ ესე ამოვნოს. აა, ეგ თუ გინდა არ მეწეროთ, რა მე საჩუქარი გაუგზავნოთ. საჩუქარი რა გაუგზავნოთ, ხა ბორჯომს და ღვინოს ეგენი არიღებენ პრინციპში და დანარჩენი რაც უნდათ კი წაიღებს თვითონ. მაშინ მივწერო სანტექნიკის ახალი პარტია მივიღეთ. ვითხარით ადგილ და იქ მოგიტანთ. დიდი ამბავი არ არის საჭირო მაშინ. ეხლა რაღაც ისიც უნდა მივანიშნოთ, რომ არეგონოს, რომ ძალიან ისეთი წერილია, რომ ჩვენს გარეშე რომ ძალიან გაუჭirdება, ეგეც გვინდა აუცილებლად. კი. ეკონომიკური კრიზისის ნუგეშინიათ. კარგია. დედა თქვენს კასპში პენსია გავუზარდეთ. კარგია. კიდე რა მიაწერი, იცი? სხვათა შორის ჯეოსტარში სუხიტაშულს უმესიჯებთ. ისიც თქვენსავით ქართლიდან. კი, მე მგონი თბილი წერილი გამოგვივიდა. კი, კი. ეხა მოკითხვა დიმიტრი ანატოლისზე მედვედევს. კარგია. დარწმუნებული ვარ, ამ წერს ის გიკითხავთ. მოიცა, რატო უკითხავს ეხა ვითომ მედვედევს? რა, რაღაც ხო უნდა აკეთოს იმანაც. ხო, მართალია. მიატერე ირაკლი და გიორგი. ირაკლი, გიორგი. ბატონო, შეგიძლია მიაწვდინო? უსიმართლე გითხრა, ახლა ეს წერილი რომ მიჭიროს, ალბათ ზუსტად ისეთი გზნობა მაქვს ერეკლე მეორეს რო თავის ძროზე ქონდა. მარა. მარა წარსული შეესწავლე, ხო არ გავი მეორე. დაველოდოთ, დარწმუნებული ვარ, რომ ამას პასუხი მოვა. მადლობა. ევანდელი პრესის მიმოხილვით, როგორც ყოველთვის, წარმოგიდგენთ გიორგი ჯანელიძე.
ირაკლი ვახტანგიშვილი, დავით ლაბაძე და ირაკლი გადაკვეთა. რა ხდება რა ამ კვირაში, ამბავი? ჩარჩო ხელშეკრულებაზე წერენ ბერს. წერენ რუსები, რომ ეუთოს აღარ შეუშვებენ სამხრეთ ოსეთში. ჩამოვიდა ის, როგორც იქნა, ალასანია. აქაც? ჩემთან ჯერ ანდებში ისვენებ. ო. ო. მეტყობა შეიძლება ცოტა ძველი გაზეთია. ან ჩვენია ძალიან ახალი. ჩემ მე მგონი შემდეგი კვირის არის, იმიტომ რომ საერთოდ არ არის ნახსენი. ჩამოვიდა და პირველი განცხადებაც გააკეთა. და გოიძახნენ, რომ ეგ ჩამოვა და ესეთ ზომიერი და ფრთხილი პოლიტიკოსია და ნახე რა ფრთხილი განცხადება არის. ამ პროვოკაციულ ომში საქართველოს ჩაბმის პასუხისმგებლობა ქვეყნის პრეზიდენტს ეკისრება. ნახე რა ფრთხილია, რომელი პრეზიდენტია, კი არ ამბობს. რომე პრეზიდენტს ეკისრება. აა, ნახე ამერიკული სკოლა მაინც სხვა არის. უფრო ფრთხილი არის, ქვეყანასაც არ აკონკრეტებს, ნახე. კი, აბა, აქ რომ მივარდებიან ხოლმე რა. ხო, ნახე. ამის ბრალია, იმის ბრალია. ვერასოდეს გავიზიარებ იმ აზრს, რომ გაზაფხულზე კიდევ ერთი არჩევნები დაინიშნა. თუ ვინაცხადებს? გია თორთლაძე. გაუტკმა იქ ხო? მაგასაც უსწავლია, წელს კი არ ამბობს. გაზაფხულზე. ალასანია ჩამოვიდა, ჩვენი ხელისუფლება რა შევა, ნახე? გრიგოლ ვაშაძე აზერბაიჯანს ეწევა, იულონ გაგოჩიძე სომხეთში გაემგზავრა. ამათმა გაასტრეს. ვა, ნახე, ედუარდ ჩევარდნაძეს რა მაგარი გეგმები ჰქონია. ედუარდ ჩევარდნაძე პრეზიდენტი არც ბურჯანაძე გახდება და არც ალასანია. ო! სერიოზული განცხადება. კი, რა დგინა მართალია ეხლა ახალი პრეზიდენტი. ისე ძველი. მაგაზია ნათქვამი, ახალი კარგად მივიწყებული ძველია. ვის შეხვდა მოსკოვში და რაზე ესაუბრა გოჩა ფიფია? ვის შეხვდა არ ვიცი. რაზე ესაუბრა დაახლოებით ეგეც საუბარი იქნებოდა. უკაცრავად ქალბატონო, მაქს ტვიტერზე ბოლო ფასი რა მითხარი? და ის ქალბატონი კითხავს: "Что?" დაიწყო საახალწლო ციებცხელება. სადარაფასად იყიდება საზეიმო სამოსი, თოვლის პაპა, ნაზვის ხე, ჩიჩილაკი და სათამაშოები. ახლა სნეგუროჩკაზე კი არაფერს არ წერა. ახალი თავის ორი ნომერი ვიპოვე. და ძალიან საინტერესო რაღაცას დავაკვირდი. აბა? ორივე ნომრის მარჯვენაზე და კუთხეში არის სოსო შატბერაშვილის სურათი. და რაღაცას ამბობს სააკაშვილზე. აქაც და აქაც. ალბათ რა არის ეს, ეცი ახლა დავფიქრე. ესეც 50-ს თუ შეაგროვებ, მე მაგნიტოფონს იგებ. კი, და თვითონ მოიგებს. აი შეიძლება გაზეთის ლოგო არის. კაია რომ გამოჩნდა, წინა კვირაში არ ჩანდა თვით. ეკყიდის მაგ გაზეთს რო იცი. ნახე, მიირთვით ლუდის ესკიმო. ო? ვაშინგტონში ვიღაც გამოუგონებია, გაყინულ ლუდს ყიდიან რესტორანში. და პირველად თურმე ბოთლი გაეყინა. და ესე მიაგნო ამ რეცეპტს რა. მზარეული არის ვიღაცა.
ძალიან გემრიელია, სხვათა შორისო აღნიშნავს ხალხი. ზაფხულში ისე კაიეს კიმოს არაფერი არ ჯობია. მე ნაკინე რომ მოდის და ბავშვები და ლოთები რო ერთმანეთს ასწრებენ. ლოთი რო დედა 20 კაპიკი გადმომიდა. ძალიან ცუდა თავად, ძალიან. და ისა კუჩაში რო ხვდებიან ბიჭები ვართ რა 10 კაპიკი გვაკლდება ნაკინზე. სად ვერ ვარიან კუთხეში იქით თევზი და ნაკინი წამი. ოჰო ერთი სული და და სადღეგრძელოები ნაკინით იყვი. და ცოლი რო ეჩქოვა ქმარს კიდე და თორე და კიდე ჩაგიწყდა ხო ხმა. ეს რა ვიპოვე? როგორი უნდა იყოს გიორგი ჯანელიძის მოსაწონი გოგო? მოიცა დავდო. მოიცა, მოიცა. გიორგი, როგორიც გინდა ისეთი იყოს, თავრია თქვენ გიყვარდეთ ერთად. შენი ახლობლები როგორ დამლოცავენ ახლა გაიხარე შენი ახლობლები. ოჯახში ეგება მეგობრებს მაინც დაუჭირო. მე ვიპოვე აქ უფრო მაგარი. როგორ შეიძლება ჩვენზე არა. ვინ აკლია დღევანდელ პარლამენტს? ეკითხებია კახა ზაგანიას, რომელიც არის პარლამენტის წევრი და არ დადის პარლამენტში. თავის სიაში მეცხრე ტყავს შეყვანი თავისი თავი. ანუ იცის რომ აკლია, მაგრამ არ დადის. ძველი თოვლის ბაბუა ახალი ჩაანაცვლეს. ანუ გადააყენეს? მინისტრები გადააყენეს და დიდი ამბავი. მაგ თოვლის ბაბუას ეხა ელჩად გაუშვებენ. ამის ადგილას დანიშნავენ ეკატყეშელაშვილს. ხოლმე ახლა დოქტორი ტილებში ფულს იხდის. რაში? ტილებში. ვიღაც ბრიტანელი არის, რომელიც ტილებზე გამოკვლევებს ატარებს, უკვე ხო კარგია. ვინ ტილებს მიუყვანს, 20 ტილს თუ მიუყვანს, თითო ტილში 20 გირვანქა სტერლინგს გადაუხდის. ჰე? თვითონ შევეშვა ტელევიზია? ვა, ვიღაც გოგონამ ნახო. რატო შეგიძლია შეუთავს? პრინციპში თქვენ რა გენახულებთ მე და გიორგი? მადლო. იმუშავოს, ჩვენ ვერ გადმოგვდებს მედაში. ცოტა ფული მას ეს ხედა, აჰა. რამდენი გინდა და ჩვენი ბედი რომ ის ქართული წილი უხარისღო გამოდგა. შეიძლება აქ თვალებში გადავარ. ეგ იმიტომ რა ხალხია წილები გადმომდება. თან საბაჟოზე დაგბეგრავენ. აბა თან ჩვენ ახლა ბიზნესი თუ აგორდება, მე რა იქნება ჩამოტანა და წაღება და და ეგ რა არის ხა? ეგ თუ მევაჟებმა წაიკითხეს, ტილიანი თუ გადადიხარ ფაქტურად კონტრაბანდისტი. ამტკიცე რომ ეს სიმბიოზია შენ და ტილებზე. და ვიღაც ძალიან გძელით მევიდა, აუ რა ფული მე.
ისე როგორ შეიძლება რაღაც ტილების რაოდენობა დეკლარაციაში ჩაგაწერო 2000 ტილზე მეტი უკვე და თავს რო იმართლებს არა ჩემთვის მინდა და ბანკში რო გინდა კრედიტი იქავს ახლა რა გაქვს მანქანა მყავს რაღაცა ვარ ტილიანი სასტრაფოდ გიმკიცები ქვეყნის სტრატეგიული პროდუქტი რო ხდება ტილი საქართველოს შავი ოქრო ნავთობს ადენებს და რაღაცას მაკპროექტებს დახურავენ და ერთ ბეწს გაჭიმავენ. გაუშვებს ტილებს. რუსული ფინავი მაკრატელი შემო რომელ ქვეყანაშია ეგ არა თავარია ბრიტანეთამდე ჩავიდეს მე აქტორი მაქვს მე ინსადენს ბაქო თბილისი ლონდონი აა მაგარია კომარტელი რო ტილო ბაქო ტილების ტრანსპორტირებისთვის კიდე ცალკე ფულს ავიღებ სომხები თქვენ ჩვენი იდეა იყო და იბძოლე მე და სამხედრეც გაიგარეს. აა, თავებს გამოყოფა. ალიევი იტყვის მე სამხედრე ჩემ ტილებს არ გავარ. ეკონომიური კრიზი. კი, და ისა პუტინმა ევროპას ტილები გაუძვირა. და იქიდან რომ ეს ტილები არ უნდა იყოს პოლიტიკური საგანი. პოლიტიკური ვაჭრობის საგანი. მე რე ისტორიკოსები იყვიან ამგზას ოდითგანვე აბრეშუმის გზაზე. აბრეშუმს მიყვებოდა ადრე ტილიო ლონდონამდეო. მაშინ ხო სად ის არის ყო სადენიო. გაგიჟდები. ეს გამოთქმა ხო გაიგია? სიყვარულს მანძილი არ ცოდნია. ესეთი სათაური თუ გაგიგია, გაუპატიურებას მანძილი არ ცოდნია. ხო, წარმოსადგენად ცოდარ თულია. რა რომანტიულია? რას მორბოდა? აგერ ხალი დაუჭერია წეულისთვის. 2-დან 4 წლამდეა თურმე. აუ. რა მიაწევლა? 2-დან 4 წლამდე სასჯელი არის თუ ხალი 2-დან 4 წლამდე. 60 ადვოკატი იცავს. ეტყობა, ვინც მე არ დამიცვასო. რაღაცა იცის ისე. ეს მე ვსულ თქო ესე. ეკიმთან უნდა მივიდე. რაღაც ჩემი სუნთქვა არ მომწონ. თუ გამოგიწერა ტილები მე. ახერა რა მაგარი ფრაზაცებია და ქართული ენა რამდიდარია დოლართან შედარებით ლარი ევროს მიმართ უფრო მეტად ეცემა ხო დოლართან შედარებით ოღონ ევროს მიმართ ლარი რო ეცემა ეს უკვე კაია მაგრამ ნუ ეცემა ხა ის სტანდარტულია მაგრამ დოლართან შედარებით ევროს მიმართ
ხახნო, როგორ ფიქრობ? თავდება 2008 წელიდან. Рада გამახსოვდა ამ წლის პრესაში ყველაზე უფრო. Рада კიდე გვაქვს ერთი ორი დღე. Так, ჩემი აზრით, ეგეთი შეთავაზება დამჩარო ძვირია. კარგი შენიშნა, კოლეგაო. Ну, მე დამამახსოვდა პრესიდან. Playboy რო გაიხსნა და მე რო დაიხურა. განსაკუთრებით დახურვა. ხო რა. არა, განსაკუთრებით შუა პერიოდია. მე რა დასკვნა გავაკეთე, იცი? უფრო ცოტა კითხვა გამიჩნდა. აი ამას უფასო თუ იკითხულობს რა. ისე რომ არ უხდია ამაში ფულს. ჩვენ კაი ამ. მე? შეხა დარჩი. მე რა გითხათ აბა? 2009-ში თუ გამოვიდა გაზეთები, კიდე შევხვდები.